გამარჯობათ მეგობრებო, დღეს ვიღებთ ჩემ მეგობრებთან ვიდეოს და გეტყვით რა წერიათ ანას და ალექსებთან. მიდი, ალექს, რა გაწერია შენ YouTube-ზე? მე მაწერია ნინო მეგრელიშვილი. დედამისი და ან გამომიწერეთ ხალხი და დაალაიქეთ ჩემი ვიდეოები. დედამისის სახელი. ძალიან მინდა რომ დაალაიქოთ ვიდეოები და ვინც დაალაიქებს ვიდეოს, რავი, იმას ძალიან დიდ მადლობას გადავუხდი და ლაიქს ღირებს ვინც დააჭერს და გამომიწერს არხს. მეც აბა ესე. გამარჯობა. ეს არის ანა. და შეიძლება შემდეგ მეც დავიწყო გადაღებები, რადგან სახელს არ შევცვლი და ისეც გავიკეთებ, უფრო კარგად მქონდეს რაღაცები. ხო. და ეგ. აი მოდი ეხლა დავარესტარტოთ და ვითამაშოთ. სახეების გამოჩენა ვის უნდა? მე უკვე დავარესტარტე და ეხლა ვითამაშებთ. ქროუც აჩვენებს, რომ კიო გაალაიქეთო ეს ვიდეო. კი, ჩემი მრავლერი აჩვენებს დაალაიქეთ ვიდეოს. ჩვეულებრივი ადამიანები დაალაიქოთ ჩემი კლასელების არხი. ხო, გიო. შენ ანდრე იცი რომ ეხლა ვიდეო ჩაშალე? რატო? მე რატო ასე მეკითხე ბიჭო? აა, გიო, შენ რა გაწერია? მე მაწერია გიორგი ვარსიმაშვილი ტირე F4R. ხო, ეს შექა იცი სხვა აღარ აქვს, იმიტომ რომ ვიღაცამ დაარეპორტა. ძალიან საინტერესოა, ამ წელს ყველა არეპორტებს ვიღაცას და ეგ რა ვიცი, მოვკალი, ჯერჯერობით მეგობრებო, თავიდან მეგონა რომ ბანი დამადეს და მერე კარგად ვნახე რაღაცა და თურმე დამბლოკეს მეგობრებო და ამისთვის მომიწია ახალი ბიჭო, არ დაგბლოკეს, პირიქით ბანი დაგადეს, ბიჭო, ბანი დაგადეს. პირიქით არ დაგბლოკეს ბანი. ოპა, რა მაგრა მოვკალი? მამაცემმაც ნახა და აუ არა რა, სუპერი მინდოდა. და მოკლედ მეგობრებო, მე ვითამაშებ ცალკე და შემოგიერთდებით, იმიტომ რომ რაღაცა გიო არ ითამაშო, უკვე მოვიგეთ და აზრი ჩვენთან ითამაშო. მოვიგეთ ე? Yes. რა მე წავედი კარგა. რატო? რატო? რავი, მეზარება თამაში. კაი, რა იყო? მანდა მე ჩემ ვიდეოზე გეზარე. ეხლა ჩემი YouTube არხი ხო? მოიცა ჯერ არ დასრულებულა. გიოც მოვიგეს, დაველოდოთ. ალექსანდრეს ანდრიას მერე მე ვარ ალექს. ბიჭო, შენ ხო იყავი? მე უნდა ვიდეოები. ჩამიშალეთ ყველა ჯერზე კადრი. ეს ბავშვებო, წამო ეს ვითამაშ. დავიწყოთ ე თამაში. მე წავედი. აი მაშინ გიორგი შენს მერე მე ვარ კარგი? ჩემს მერე ვიცი რომ შენ ხარ. კაი, ანა, ჰა, არ გახვიდე, ვითამაშოთ. არ მინდა. თამაში არა გამაგე. კაი, მაშინ ითამაშებ Roblox-ი, ვა. აი მე ვთამაშობ Roblox-ს და რა? ვა, იქნებ არ მინდა თამაში. ხო კარგა გინდა. დებილო, ითამაშ, წამო დავიწყოთ ე თამაში, დაიწყო. მეგობრებო, ჯობია რომ არავინ არ ითამაშოთ Roblox-ი. მეგობრებო, აგერ უკვე ჩვენ სკოლაშიც ვიღაცეები თამაშობენ Roblox-ს, ჩვენი ქართულის მასწავლებელია და მაგის მოსწავლეებს ნერვოზი დაემართათ და წამლებს სვავენ გაკვეთილზე, იციან როდის უნდა დალიოთ. ჩვენმა მასწავლებელმა გვითხრა თვითონ და არ ვიცი რა გირჩევთ რომ არ ითამაშოთ. მეგობრებო, ეხლა რა თორემ შეიძლება თქვენც ეგრე დაგემართოთ. მეც მაგალითად Roblox-ს რომ ვთამაშობდი, ისევ მეგობრებო, Roblox-ს თამაშობდი რა და გაღიზიანებოდი რომ არ ვიცი. სულ გაღიზიანებული ვიყავი და სულ მეხლებოდა ნერვები და არ ვიცოდი ვინზე მეყანა. ჯავრიდან. რაღაცა უნდა გითხრათ. ყველა ბავშვი ფუძეზე წერს, მე და ბავშვები Roblox თამაშობ და რაღაცა მაგარით წამო 99 Forest. რა 99 Forest, რის 99 Forest? Roblox-ი ძალიან ცუდი თამაშია, არასდროს არავინ არ ითამაშოთ, გეუბნებით, არასდროს. იჯდეთ. მეგობრებო, მე ვთამაშობდი და არ ვიცი, ისე ნერვს მიშლიდა. არ ვიცი რა წესი, წამლები უნდა დამელია მეც. აგიო შემოდი. ან ალექს, ეხლა შემოვალ მეგობრებო, მეც აი რაღაცას ვაკეთებ. სოლოს ვთამაშობ, რაღაცა მჭირდება რომ გავაკეთო და აუცილებლად შემოგიერთდებით მეც. დაველოდეთ მანამდე ალექს მე და ხო, რაღაცას ვიტყვი მეგობრებო, ნუ აგერ ქროუ მაქვს ბრაულერი აღებული და თუ ხედავთ რომ ლაიქი უჭირავს, ანუ უნდა დაალაიქოთ და თუ ნო უჭირავს, მაშინ არ უნდა დაალაიქოთ, მაგრამ აუცილებელია დალაიქება. ჩემ გიორგის არხიც გამოვიწერეთ, ანდრიას არხიც გამოვიწერეთ, ანას არხიც და ჩემი არხიც გამოვიწერეთ. გამოვიწერეთ, მე მაწერია დედაჩემის სახელი ნინო მეგრელიშვილი და ეხა ჩემი კლასელებიც გეტყვიან რა წერიათ YouTube-ზე. ახლა ეგ ხო ვთქვით ბიჭო? თავიდან. გიო არ მოდი შეხვედი? ანდრი, ჯერ ვიდეოს არ იღებთ? ვიდებ, უკვე გადაღებული მაქვს. ჯერ ეს შემოვდივარ, ერთი ხელიც უნდა ვითამაშო და ეგ არის. კაი, მაშინ ალექს მე და შენ ვითამაშოთ მანამდე. მოდი ალექს. კარგი. ჩართე. ჩართული მაქვს. ანა წაშალე. როგორ წავშალო? არც მე ვიცი. ვერ წაშლით, იმიტომ რომ მან მე მყავდით ყველას დამატებული და მოდი გავიდეთ აქედან. გამოდი აქედან. გამოდი ემანდედან. ლი მაღლა ლი ე ა ვ ე თ ე ამ რო წერია წითლად მაღლა მაგას დააწექი და გამოხვალ. ვიცი, ხა გამოვედი. შემოდი ეხლა. და დავიწყეთ თამაში. მეგობრებო, ერთ მატჩს გავითამაშებთ გიოსთანაც სანამ მოვა და ავსიო ჩვენ მორჩებით ამ ვიდეოს, იმიტომ რომ დიდი ხნიანი გამოგვდის. დაიწყე ალექს, მიდი შემო. არა, ჯანდაბა! მოდი. მეგობრებო, ეხლა ვთამაშობ სოლოს, როგორც გითხარით და ეს ხელი თუ წავაგე, ჩათვალეთ, რომ არ ვიცი. ვერ შემოვალ რა ეს ხელი თუ წავაგე, აუცილებლად უნდა მოვიგო. მაქს მინიმუმ მეოთხეზე მაინც უნდა გავიდე რა, მაქსიმუმ უფრო სწორად. რატო? მაქსიმუმ მეოთხეზე მაინც და მეხუთეზე გავედი. ხა. ჯანდაბა. გიო, ეხლა ცოტა ხანი დაგველოდე. ვაიმე ნუ მკლავთ. გაჩერდ. არა, მიდი რა, ეხლა გამიყვანე რა მეოთხეზე. მესამეზე მაინც. სოლო მეოთხეზე, ანუ მესამეზე გამიყვანე რა მოხდება რა? სად არიან? ჯიბრით არა რა. ვინც ამიღო? ეს არა, ჯანდაბა. მორტიზი. მეგობრებო, ეხლა კიდე ალბათ შვიდი ხელი უნდა ვითამაშო. მე სუპერი დავადგი და ე ალექს. ვაცდელობ რა. არა. მოდი აქა. მოვკალი. ორი ცალი მოვკალი ზედიზედ. W take down. მოდით აქა. თუ სამნი ვართ, ანა აბა რა ბრატ, ნელა მაგრა ვთამაშობ მე. სპაიკი ძალიან მაგარი. მეგობრებო, ვერ წავა. ჩემი კლასელები აუცილებლად გამოიწერეთ. ქრო უმკლავს მომკლა რუსმა ქროუმ. სპაიკი Oh my gosh, oh ვა ელ პრიმო. მოდით აქა. აუ, ისეთი საყვარელი წაიკავე. ჩემ ბიჭო, ვინ არის? რა მეჭიმებით აქა? აუ რა მოდი დავი. აუ ან წუთიანი ადამიანი შეიძლება არ დაიდოს ბავშვებო. ამოიდი დავდებ და ამის შემდეგ გიორგისთან. აუ მეგობრებო, სამწუხაროდ წავაგეთ. მე წამოგი ეხლა რო გეუბნევათ არ დაალაიქოთ და რა ვიცი. არა კაი მეგობრებო, ეხლა გაგემშვიდობებით,.